გამარჯობათ, მიდიას ქვაბია. შეცდომას წერდა ეხუც. აი შეხედეთ და შემოწმების შემდეგ შევამოწმეთ და იყო ვენტილიატორის პრობლემა. ვენტილიატორი არ მუშაობდა, იყო დამწვარი. მოიხსნა ვენტილიატორი. ეხლა შეიცვლება სათადარიგო ვენტილიატორით და გაიმართება და განახებთ ვიდეოს, გამართული ვიდეოს. მადლობა ყურადღებისთვის. ცენტრალური გათხოვების ქვაბია მიდია. ინახეთ. აი, შეიცვალა თვითონ ვენტილიატორი და გაიმართა და მუშაობს იდეალურად ყველაფერი. აღარ წერს არანაირ შეცდომას. მადლობა ყურადღებისთვის.